ისტორიის განმავლობაში არაერთ სამხედრო შინაერთსა თუ დანაყოფს გამოუჩენია თავი როგორც საუკეთესოთა შორის საუკეთესო. არაერთხელ ყოფილა, რომ გადამწყვეტი ბრძოლის კვანძი ელიტურ მეომრებს გაუხსნია. ფრანგული საიმპერატორო გვარდია, პოლონელი ჰუსარები, პრეტორიანელები, მონასპა. ეს იმ დანაყოფთა არასრული ჩამონათვალია, რომელთა ზურგზეც არაერთი ქვეყნის მომავალი ეკიდა. ჩვენს ახალ პროექტში სწორედ ასეთ შინაერთებს წარმოგიდგენთ. მოგესალმებით, ეს არის Optimum-ი. ქართული შენაერთებისა თუ სხვა სამხედრო დანაყოფების განხილვისას თავში პირველი ყველას მონასპა მოგვდის. თუმცა ბერმა არც კი იცის ტაძრეულის არსებობის შესახებ. თუ მონასპა მეფის პირდაპირი ჯარი იყო, ტაძრეული საუკეთესოთა შორის საუკეთესოს წარმოადგენდა. ისინი იყვნენ მეფის რაინდები, დაცვა და პირადი ამალა. ტაძრეულს უდიდესი წვლილი მიუძღვის საქართველოს სამეფოს შენარჩუნებასა თუ გაძლიერებაში. დღეს სწორედ მათზე ვისაუბრებ. ტაძრეულის დანაყოფი ისტორიაში პირველად ნახსენებია ახალი წელთაღრიცხვით მეშვიდე საუკუნეში, ქართლის ერის მთავრის, არჩილის დროს. ისინი მოიხსენიებოდნენ როგორც არჩილის პირადი დაცვა. ერის მთავარმა არჩილმა მათი ერთგულება დააჯილდოვა კახეთში სამეფო მიწების დარიგებითა და ტაძრეულის ჯარისკაცების მცირე ფეოდალებად კურთხევით. ტაძრეულში მსახურობდნენ როგორც დიდგვაროვნები, ასევე დაბალი ფენის წარმომადგენლები. გვარდიაში მომსახურეთა უმრავლესობას ეწოდებოდა აზნაურები. დღევანდელ ქართულში ამ სიტყვას დიდგვაროვნის დატვირთვა აქვს, თუმცა ადრინდელ და შუა საუკუნეებში ეს სიტყვა უბრალოდ მსახურს აღნიშნავდა, როგორც მისი სპარსული შესატყვისი. ტაძრეულში მომსახურე დიდგვაროვანთა უმრავლესობას შეადგენდნენ ისინი, ვისაც თავიანთი მამული არ გააჩნდათ და პირდაპირ მეფის განკარგულებაში იმყოფებოდნენ როგორც სამეფო აზნაურები იმ პერსპექტივით, რომ ოდესმე საკუთარ მიწებსაც მიიღებდნენ. თუმცა უმეტესი ნაწილი მეფის მსახურებაში სიცოცხლის ბოლომდე იყვნენ. საქართველოს ოქროს ხანასთან ერთად გვიანდელ შუა საუკუნეებში ტაძრეული მიწებით უფრო და უფრო ხშირად ჯილდოვდებოდა, რამაც სიტყვა აზნაური ფეოდალთან დაკავშირდა და დღევანდელი მნიშვნელობა მიანიჭა. ისტორიკოსი ირაკლი ანთელავას მიხედვით ტაძრეულთა დანაყოფს მეთაურობდა სამეფო კარის მსახურთუხუცესი, რაც ლოგიკურია იქიდან გამომდინარე, რომ ტაძრეული არასდროს არ ტოვებდა მეფის მხარეს და შესაბამისად ყოველთვის მის სასახლესთან იყო, რომლის გამგეებიც მსახურთუხუცესები გახდნენ. როგორც ვახსენეთ, ადრეულთა დანაყოფი მხოლოდ დიდგვაროვნებისგან არ შედგებოდა. აქ დაბალი ფენის წარმოშობის ხალხით მსახურობდა. ასევე არსებობს ვარაუდი, რომ გვარდიის რიგებში გააზატებული, იგივე განთავისუფლებული მონებიც ერიცხებოდნენ. ადრეულს ხშირად მოიხსენიებენ როგორც ევროპული შუა საუკუნეების რაინდების ქართულ ვერსიას. ამის დამამტკიცებელი საბუთია ადრეულის კურთხევის ადად წესი, რომელიც ძალიან წააგავდა ევროპული რაინდის კურთხევის ცერემონიას. აღსანიშნავია ისიც, რომ კურთხევის ეს ადად წესი მეზობელ ქრისტიანულ რეგიონებში, ანუ ბიზანტიასა და სომხეთში გავრცელებული არ იყო. თუმცა განსხვავებით ევროპული რაინდებისა, რომლებიც ფეოდალებს ემსახურებოდნენ და ფეოდალიზმის იერარქიაში დიდებულთა ქვევით იდგნენ, ტაძრეული პირდაპირ სამეფო კარს ემსახურებოდა. ქართველი ისტორიკოსი სერგის კაკაბაძე თვლიდა, რომ ტაძრეული ცალკე იერარქიული ფენა იყო და მას არ ჰქონდა კავშირი არც ფეოდალებთან და არც მეფესთან. სერგის კაკაბაძის ლოგიკით ტაძრეული ცალკე ფენად გამოყოფის მიზეზი იყო გვარდიის რელიგიური მოტივები. ისტორიკოსი თვლიდა, რომ ტაძრეული რელიგიური ორდენი იყო. კაკაბაძის აზრით გვარდიის სიმბოლური რელიგიური მნიშვნელობა უდაოა, რასაც ამტკიცებს მათი თავდაპირველი სახელი ტაძრობილი, რაც ეწოდებოდა აზნაურს, ანუ მსახურს, რომელიც ეკლესიაში რელიგიური წესით იყო ნაკურთხი. კურთხევის ეს რიტუალი აღწერილი აქვს ვახუშტი ბატონიშვილსაც. მიუხედავად ამ ყველაფრისა, ტაძრეულის გვარდიის მიერ რელიგიური მოტივაციით ქმედების ბევრი მაგალითი არ გაგვაჩნია, განსხვავებით იმ ცნობილი რელიგიური ორდენებისა, როგორებიც იყვნენ ტამპლიერები ან ტევტონები. კიდევ ერთი არგუმენტი შეიძლება გამოიყენოთ სერგის კაკაბაძის იმ ჰიპოთეზის გასამართლებლად, რომ ტაძრეული ქართულ ტამპლიერთა ორდენს წარმოადგენდა. ეს არგუმენტი არის ის ფაქტი, რომ სიტყვა ტამპლიერი, ანუ ტემპლარ, მოდის სიტყვა ტაძრიდან, ანუ ტემპლ. ასევე ტაძრეული წადვილი დასანახია, რომ მოდის ტაძრიდან. ტამპლიერების სახელის წარმომავლობა კერძოდ სოლომონის ტაძრიდან მოდის, რადგან პირველი ჯვაროსნული ლაშქრობის შემდეგ იერუსალიმში ჩასულმა რაინდებმა თავისი ორდენი სოლომონის ტაძრის ნანგრევებზე შექმნეს. ამავე ლოგიკით ნავარაუდებია, რომ ტაძრეულიც იერუსალიმის ჯვრის ქართული მონასტრის რაინდები იყვნენ. აღსანიშნავია, რომ ქართულ წყაროებში ტამპლიერებიც ასევე მოიხსენიებიან როგორც ტაძრელები. ამ ყველაფრის მიუხედავად აუცილებლად ხაზგასასმელია ის ფაქტიც, რომ სიტყვა ტაძარი სპარსული ტაცარის ქართული შესატყვისია, რაც სასახლეს ნიშნავს და სწორედ სასახლისა თუ დაწესებულების აღსანიშნავად გამოიყენებოდა ძველ ქართულში.
იქიდან გამომდინარე, რომ ტაძარი აღნიშნავდა საერო სასახლეს, მაგალითად მეფისას, შეგვიძლია შევეწინააღმდეგოთ სერგის გაგაბაძეს, რომ ტაძრეული რელიგიური ორდენი იყო და არა მეფის სასახლის გვარდია. ასევე გასათვალისწინებელია, რომ ტაძრეული ქართულ წყაროებში ბერად უფრო ადრე ხვდება, ვიდრე ტამპლიერთა ორდენი შეიქმნებოდა. რომელი ჰიპოთეზაც არ უნდა იყოს მართალი, ფაქტი ისაა, რომ ტაძრეული ქართული ჯარის ერთ-ერთი ყველაზე ელიტარული დანაყოფი გახდა და მეფის სიცოცხლე სავარაუდოდ არაერთხელ გადაურჩენიათ. ისევე როგორც გადაუწყვეტიათ ბრძოლის ბედი. ერთი შეხედვით ტაძრეულსა და მონასპას მსგავსი ფუნქციები ჰქონდათ, რაც ზოგიერთ ისტორიკოსში იწვევს ეჭვს, რომ ეს ორი დანაყოფი სინამდვილეში ერთი და იგივე იყო. ზოგის აზრით კი მონასპა ტაძრეულის ერთ-ერთ დანაყოფს შეადგენდა. ამ ჰიპოთეზის მიხედვით მონასპა, სამეფო კარი და მეფის მცველი ჯარი ერთად შეადგენდა ტაძრეულს. თუმცა ისტორიკოსები მაინც იმ კონსენსუსამდე მიდიან, რომ მონასპა ძირითადად გაქრისტიანებული და გაქართველებული უცხოელი ჯარისკაცებისგან შემდგარი ერთეული იყო, როგორც მაგალითად ბიზანტიაში იყო ვარანგიელთა გვარდია. ხოლო ტაძრეული კი ქართული წარმომავლობის მსახურებისგან, ანუ აზნაურებისგან შემდგარი დანაყოფი იყო. გარდა ამისა, მონასპა აქტიურად მხოლოდ დავითის დროინდელ წყაროებში ფიგურირებს. ტაძრეული კი მე-7 საუკუნიდან მე-16 საუკუნემდე გვხვდება. მე-18 საუკუნეში იმერეთში იყო ადამიანთა ჯგუფი, რომლებიც იბრალებდნენ, რომ ტაძრეულის საქმის გამგრძელებლები იყვნენ. ვახუშტი ბატონიშვილის ცნობით, მოღალატე დიდგვაროვნების ერთ-ერთი შეწყალების მეთოდი ტაძრეულში გამწესების მეთოდი იყო, რასაც თავისი ცერემონიაც გააჩნდა, სადაც მონაწილეობას მათი მომავალი უფროსი, სახურთ უფროსი იღებდა. ეს იყო ტაძრეული, ქართველ რაინდთა ელიტური დანაყოფი, რომელიც მე-8 საუკუნიდან საქართველოს დაშლამდე ერთგულად იცავდნენ მეფეს და მის ღირსებას. დაელოდეთ ოპტიმუმის შემდეგ სერიას, სადაც განვიხილავთ ვარანგიელ გვარდიას და მათ როლს ბიზანტიის მართვაში. დიდი მადლობა ყურადღებისთვის. შევხვდებით შემდეგ ეპიზოდში.